ჩემი დამსოფლი სიყვარული ღრმა ბავშვობიდან დაიწყო. ბავშვობაში თბილისი ჩემთვის სულ აკრძალვებთან და ვალდებულებებთან ასოცირდებოდა. დილით ადრე უნდა ადგე, სკოლაში უნდა წახვიდე, გაკვეთილები უნდა ისწავლო, იქ არ უნდა ირბინო, აქ არ უნდა იხმაურო და ათასი უნდა, უნდა და უნდა. დღესაც ვერ ვიტან ამ სიტყვას. მაგრამ სკოლა დამთავრდებოდა თუ არა, მაშინვე აქ მოვდიოდით. დედაჩემი პედაგოგი იყო. მამაჩემსაც სეზონური საქმე ქონდა და აქედან გამომდინარე მთელი ზაფხული მთელი ოჯახისთვის არდადეგები იყო. აქ წამოსვლა ჩემთვის წლის მთავარი მოვლენა იყო. აქედან დაბრუნება კი სულ ცრემლებით სრულდებოდა. მანქანის უკანა სავარძელზე ვიჯექი და უკანა შუშიდან ვუყურებდი, როგორ შორდებოდი ჩემთვის ყველაზე ძვირფასს, თავისუფლებას. აქ ყველაფერი მქონდა, რაზეც თბილისში ვერ ვიოცნებებდი. აქ იყო მდინარეში ცურაობა, აქ იყო ცხენზე ჯირითი, აქ იყო თევზაობა, აქ იყო ჭია კოკონა, აქ იყო წუწაობა, აქ იყო მეზობლის ვაშლის მოპარვა, თითქოს ჩვენი არ გვქონდა. და რაც მთავარია, აქ იყო ხალხი. ყველაზე ძვირფასი ხალხი, რომელიც არაფერს მიკრძალავდა და არაფერს მავალდებულებდა. ალბათ დღესაც ამ ბავშვობის თავისუფლებას დავეძებ და ამიტომაც ვერ ვშორდები აქაურობას.